ჩვენი სიცოცხლე ღმერთსაბარია ამ სიტყვებით სადა პასუხისმგებლობის არიდება სააკაშვილის ჯანმრთელობის გართულებულ მდგომარეობაზე დღეს ღარიბაშვილმა. ქართველი მეომრების შეურაცხყოფის შემდეგ ივანიშვილის პრემიერი დღეს პირველად გამოჩნდა, მაგრამ ყოველი მორიგი განცხადება კიდევ უფრო მეტად აჩვენებს ოცნების ანტიუკრაინულ და ანტიჰუმანურ დამოკიდებულებას. ღარიბაშვილი აფხაზეთში დაღუპული მეომრების პანაშვიდზე იმყოფებოდა. სამძიმრიდან გამოსული გაექცა კითხვას, თუ რატომ არ დადის უკრაინაში რუსი ოკუპანტების მიერ მოკლული მებრძოლების პანაშვიდზე. Სამაგიეროდ ქართველი სამხედროები პოლიტიკური გემოვნების მიხედვით დახოდა ნაწილი კვლავ მისივე სიტყვებით ომის პარტიას, ციტატა, ლუზერებს და უკავშირა. მთავრობის თავმჯდომარემ პირდაპირი პასუხი არ გასცა კიდევ ერთ შეკითხვას: ვის მხარესაა რუსეთ-უკრაინის ომში? რა უპასუხეს ამჯერად ღარიბაშვილს მეომრებმა? ლუკა ხაჩიძე მოგვიყვება. Ia, ucrainașii mebzoli cartolebi ambobend rom, ღარიბაშვილი არის კოლაბორაციონისტული მთავრობის ხელმძღვანელი და შესაბამისად ვერასდროს გაიგებს, რატომ მიდიან საქართველოს მოქალაქეები უკრაინაში საკუთარი სურვილით და არავინმეს ორგანიზებით ან დავალებით. დღეს ღარიბაშვილი მედიასთან ინტერვიუზე დადგა მხოლოდ იმიტომ, რომ გაენეტრალებინა ის კრიტიკა, რომელიც მან დაიმსახურა მებრძოლების შეურაცხყოფის გამო. თუმცა სურვილი არ ჰქონდა ეპასუხა ყველა კითხვაზე, ნაწილ კითხვებს არ უპასუხა, ნაწილზე პასუხი იყო პოპულიზმი და ტყუილი, რაზეც ნამდვილად არ სურდა საუბარი იყო ის, მივა თუ არა უკრაინაში გარდაცული გმირების პანაშვიდზე. ფორმულა ჟურნალისტმა ეს კითხვა პრემიერს თითქმის 15-ჯერ დაუსვა, კითხვა რომ არ მოსწონდა, ჩანდა ვიზუალურადაც ღარიბაშვილი საერთოდ არ იყურებოდა და მზერას არიდებდა იმ მხარეს, სადაც ფორმულა ჟურნალისტი იდგა. Ოკუპირებული აფხაზეთიდან გადმოსვენებულთა სამოქალაქო პანაშვიდი პრემიერმა ისე დატოვა, რომ არ უპასუხა ფორმულას მიერ რამდენჯერმე დასმულ კითხვას, რატომ არ დადის უკრაინაში გარდაცული გმირების პანაშვიდზე. ამერიდან ივლით სამძიმარზე, თუ ივლით აწი სამძიმარზე, მაგალითად ხვალ ხოფერიას ჩამოასვენებენ, რატომ არ დადიხართ სამძიმარზე? ბატონო ირაკლი, რატომ არ დადიხართ სამძიმარზე? რატომ არ დადიხართ სამძიმარზე? სამძიმარზე რატომ არ დადის თქვენი პარტია? მიხვალს ორი დღეს ჩამოასვენებენ გმირებს და ამოში დაღუპულების სამძიმარზე მიხვალთ. აფხაზეთში დაღუპული 8 სამხედროს პანაშვიდი პრემიერმა იმისთვის გამოიყენა, რომ კიდევ ერთხელ დასხმოდა თავს იმ სამხედროებსა და მოხალისეებს, რომლებიც ახლა რუსეთის წინააღმდეგ უკრაინაში იბრძვიან. ღარიბაშვილი, რომელიც ამტკიცებდა, რომ უკრაინაში მებრძოლები ომის პარტიამ წაიყვანა, რიტორიკა კიდევ უფრო დაამძიმა და ფრონტის ხაზზე მყოფები პოლიტიკური გემოვნების მიხედვით დაყო. Unde გაიმიჯნოს. Არის კატეგორია რამდენიმე ადამიანი თუ რაღაცა ათეული იყოს, რომლებიც არიან სააკაშვილის ომის პარტიის მათ მიერ წაყვანილი და ორგანიზებული. უკრაინაში მებრძოლების შეურაცხყოფელი განცხადებების ავტორმა დღეს მედია არასწორ ინტერპრეტაციაში დაადანაშაულა. არადა ორი დღის წინ მთავრობის ხდომაზე მკაფიო თქვა, რომ უკრაინაში მოქალაქეები ეგრეთ წოდებულ ომის პარტიას მიჰყავს. მიჰყავთ ომის პარტიის წარმომადგენლებს უკრაინაში, ჩვენი მოქალაქეები არიან. Pro-rus oligark Bidzina Ivanishvili ქართველი ერი რუსეთის მძევლად ყავს. Ჩვენ ვიბრძვით არამხოლოდ უკრაინული, არამედ მსოფლიო დემოკრატიისთვის, გლობალური ბოროტების წინააღმდეგ, რომელსაც რუსეთი ქვია. ეს სიტყვები ქართული ლეგიონის მეთაურმა ბრიუსელში იმ კონფერენციაზე თქვა, რომლის თემაც საქართველოში მოქმედი ივანიშვილის რუსული ქსელი იყო. როგორც ჩანს, პრემიერი ევროპარლამენტში გამართულმა ამ ღონისძიებამ განსაკუთრებულად გააღიზიანა და ქვეყნის არაფორმალური მმართველის გულის მოსაგებად მამულაშვილს თავს პერსონალურად დაესხა. არიან ადამიანები კონკრეტულ გვარებით სახელებით, რომლებიც არიან პირდაპირ დაკავშირებული ნაციონალურ მოძრაობასთან, სააკაშვილთან. მამულაშვილი, რომელიც არის სააკაშვილის ძალიან დიდი მხარდამჭერი, პოლიტიკური განცხადების კეთება ომის ფრონტიდან, მე არ ვიცი რა არის საერთო, რა სტილია. ვიღაცის შეკრება, ჩამოყვანა, ორგანიზება, ესაა სისულელე. ადამიანი თვითონ ხვდება, რომ უნდა იყოს აქ, მისი ადგილი არის აქ და უნდა დაიცვას დღეს საქართველო. ოდესაც ამას ვერ აკეთებს ხელისუფლება და კონკრეტული გუნდი ხელისუფლების. დღეს ისინი აგრძელებენ კოლაბორაციონის სწორედ რუსეთთან, რუსეთის სპეცსამსახურებთან. პრემიერმა გაცილებით ნაკლები ენთუზიაზმით უპასუხა ისეთ მარტივ კითხვას, როგორიცაა: თუ ვის მხარეს არის უკრაინაში მიმდინარე ომში? ღარიბაშვილმა თავი პოპულიზმით დაიძრნა და თქვა, რომ ის საქართველოს მხარესაა. რეალურად ვის გამარჯვებაზე დებს ფსონს ქართული ოცნება? ოპოზიციის თქმით ხელისუფლების პოზიციებით და ნაბიჯებით საუკეთესოდ ჩანს. ვინმეს რამე ილუზია არ ქონდეს, ჩვენ ქვეყანაში ამ ომის პარტიას და ამ ამრევებს და ლუზერებს
arșimotanir traime areulubas. Concretul instructajia Rusetis Federației, dar în Ucrainas, aravitari Dahmareba, Arun Dahmoucinos, Bidzina Ivanișuli sunt tauroba. Mesarizalia, concretul i dava leba. Cioi, cu premier-ministri, cu Bidzina Ivanișuli, Romelis Martav Sampolapers, Romelis Tliela, Daris Rusetis Politechis, Gamtarebelis, Sakartolos. Sakartolos, Halkis, interese vizgamul Hatoli, Araris, Descartuli, Otsleba, Taistgas, Saitot, Schamhares, Sakartolos. Irakli Gharibashvilma dghes medias kitkhobs pirvelad upasukha mas shemdeg rats ombudsmenis konsiliumis ekimebmats daadastures kveqnis mesame prezidentis jamtelobis mdzime mdgomareoba da fataluri shedegits ar gamoritskhes movlenebis aseti ganvitarebis shemtkhovashi premierma tsinas tsarvetkva rom pasukhis mgebloba khelisuflebaze ar ikneba Tavari datomas dghes Irakli Gharibashvili mediastan gamochnda im kritikis ganeitraleba iqo, romelits manda misma gundma Ukrainashi mebrzolebis sheuratsqopis gamo daimsakhura, tomsa dghes premierma sakutari ritorikit kidev ertkhl daadastura, rom tavari khelisuflebashi darchena da kveqnis araformaluri martvelis interesebis datsva da rom am gzaze qvelaperi gamartlebulia.